ეს იყო ნიკა მოლოდინაშვილი, რომელიც ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდა. მადლობა ნიკა. დამზადებულია საქართველოში დღეს ყველა პროდუქტი, რომელიც ქალაქის მთავარ გამზირზე გამოიფინა, ამ სახელწოდებას ატარებს. მძიმე ტექნიკასა და შეერაღებასთან ერთად დამთვალიერებელმა გამოფენა გაყიდვაზე ადგილობრივად დამზადებული ავეჯი, სამშენებლო მასალები, ელექტრო და კომპიუტერული ტექნიკა, ტექსტილი, ლითონის ნაკეთობები, ფარმაცევტული ნაწარმი, მეტროს ვაგონები, უალკოჰოლო და ალკოჰოლიანი სასმელები და საკვები პროდუქტები იხილა. საკუთარი ნაწარმი დღეს აქ 250-ზე მეტმა კომპანიამ გამოფინა. მწარმოებლები საკუთარ პროდუქციას მოსახლეობას პირადად აცნობდნენ. ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე ქართული წარმოების პოპულარიზაციის მიზნით მრეწველობის აღლუმი ტრადიციად იქცევა. თბილისის ცენტრალური გამზირი ყველაზე მასშტაბურ საგამოფენო სივრცედ მხოლოდ ერთი დღით გადაიქცა. მეტროს ვაგონი, რომელიც თბილისში აიწყო სპეციალურად ამ დღისთვის რუსთაველზე გამოიტანეს. საქართველოში დამზადებული სატრანსპორტო საშუალებით სარგებლობა მგზავრებს ძალიან მალე შეეძლებათ. ერთ-ერთი პირველი, ვინც დღეს ქართული ვაგონი დაათვალიერა, უცხოელი ტურისტი იყო. ძალიან მომეწონა ორიგინალური იდეა, პირველად ვნახე, რომ ცენტრალურ ქუჩაზე ვაგონი გამოეფინათ. ძალიან მომწონს თბილისში დამზადებული ქართული ვაგონი. გამოტანილია მეტროს ახალი ვაგონი, მოდერნიზებული ელექტრომექანიკური მართვიდან გადაყვანილია ტურისტულ მართვაზე, შეცვლილია მთლიანად ინტერიერი და არის აბსოლუტურად ახალი ვაგონი, ჯერ ხაზზე არ არის ნამყოფი. ელექტრო და კომპიუტერული ტექნიკა, ტექსტილი, ლითონის ნაკეთობები, ალკოჰოლი და უალკოჰოლო სასმელები, საკვები. 250 კომპანიის ასობით სხვადასხვა სახელობის პროდუქტი დღეს ერთ საერთო ნიშნის ქვეშ დამზადებულია საქართველოში გაერთიანდა. ექსპოზიციები თემატურად დაალაგდა, რომელიც ვარდების მოედნიდან დაიწყო და თავისუფლებამდე გაგრძელდა. ჩვენი მხრივ ზატყოფნა არის ყველა ასე ვთქვათ, კომპანია უკვე წარმოდგენილი სახეზეა თავისი პროდუქციით გამოფენილი არის რუსთაველის გამზირზე. ეს პროდუქცია არის დაყოფილი სეგმენტებად. მრეწველობის აღლუმზე დამზადებულია საქართველოში დღეს თბილისის მერი დილიდან მივიდა. გიგი უგულავამ პირველად 9 აპრილის ბაღში გამართული ყვავილების ფესტივალი დაათვალიერა და აღნიშნა, რომ ასეთმა გამოფენამ ტრადიციული ხასიათი უნდა მიიღოს. ყვავილების ფესტივალის შემდეგ დედაქალაქის მერმა რუსთაველის გამზირი ფეხით მოიარა. ნებისმიერი რამე, რასაც შეიძლება მიაღწიო, ყოველთვის თან ახლავს ერთი უკმაყოფილების განცდა, რომ უფრო მეტია საჭირო და უფრო მეტია გასაკეთებელი და უფრო მეტი პოტენციალი გვაქვს. ჩვენ ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა პროდუქტი ჭირდება გასაღება. ჩვენ პატარა ბაზარი ვართ, 4.5 მილიონიანი ქვეყანა ვართ. ამიტომ სახელმწიფოს ამოცანა სწორედ არის ის, გავხსნათ შეძლების დაგვარად ახალი ბაზრები ჩვენი პროდუქციისთვის. ქართული კომპანიების წარმომადგენლები საკუთარი პროდუქციის შესახებ ინფორმაციას მოსახლეობას პირადად აცნობდნენ. მეწარმეები ამბობდნენ, რომ მრეწველობის აღლუმში მონაწილეობის მიღება მნიშვნელოვანია, რადგან გამოფენებით საშუალება ეძლევათ თავიანთი ნაწარმის საზოგადოებას გააცნონ. მნიშვნელოვანი არის ძალიან, იმიტომ რომ გაიცნო ძალიან ბევრი ხალხი. დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი ხალხი მოძავს და მინდოდა რომ პირველ რიგში არის ახალი თემა, ეს სუზინგ კლასის შემოტანა საქართველოში და ხას ენახათ და ტურისტებს რომ ეს სარდება საქართველოში. ძალიან კარგია თუ ეს ტრადიციულ სახეს მიიღებს, ყოველ წელს გაიმართება, იმიტომ რომ საზოგადოება გაიცნობს ქართულ პროდუქტს, რა იკერება, რა იქმნება საერთოდ ქართულ ბაზარზე. ძალიან კმაყოფილი ვარ, ბედნიერ საქართველოში იცხოვრეთ. ყველაფერი ძალიან მზადდებოდა. არ ვიცოდი, პირველად ეხლა მივხვდი და ამაყივარ და ბედნიერი ვარ. ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე ქართული წარმოების პოპულარიზაციის მიზნით მრეწველობის აღლუმი დამზადებულია საქართველოში ყოველ წელს 26 მაისს გაიმართება.